SBMG-ა ბრუნდებით საქმიანი დილას ეთერში. ზამთრის მოახლოებასთან ერთად ტრადიციას არ წელს დავარღვევთ და უმთავრესზე. სიცოცხლისა და ჯანმრთელობის გაფრთხილების უპირობო და აუცილებელ პროცედურებზე თბილისი ენერჯისთან უნდა ვისაუბროთ. მე მადლობელი ვარ კომპანიის, რომ მუდმივად ამას ახერხებენ. თან მით უმეტეს გაწეული 9 თვის სტატისტიკა დაიდო და ხოლო დაფეთქებას 40-მდე კორპუსია გადარჩენილი. რა რისკებია და სადაც უფრო მაღალია ეს რისკები? ზოგად ტენდენციებთან ერთად სტატისტიკაც საკმაოდ საინტერესო აქვს თბილისი ენერჯის ანალიტიკურ გუნდს და მონიტორინგის სამსახურებს მომზადებული. მოკლედ ყველაფერზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. მადლობა რომ ერთდაძახილზე ჩვენთან ერთად არიან გიორგი ლეფსვერიძე, თბილისი ენერჯის ტექნიკური დირექტორის მოადგილე და კეთილი იყოს დავით ბალავაძის მობრძანება ჩვენ სტუდიაში. იგი თბილისი ენერჯის გასადენის მონიტორინგის სამსახურის უფროსია. დილამშვიდობისა ბატონ გიორგი. მოგესალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. სასიამოვნო ჩემთვის. ზოგადად რო შევაფასოთ ბატონ გიორგი, აი ამ დროისთვის 2025 წლის ბოლოსკენ რა პროგრესი განვიცადეთ ყველამ დაწყებული მომსახურე კომპანიიდან საზოგადოების ჩათვლით, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ეს ორი ერთმანეთის გარეშე. კიდევ ერთხელ მივესალმებით თქვენ მაყურებელს და მინდა გითხრათ, რომ პროგრესი რა თქმა უნდა შევადაროთ წინა წლების არსებულ სტატისტიკას, რომ გამოვიყვანოთ ის დადებითი შედეგი, რაც მოიტანა თქვენთან ერთად, ჩვენი თანამშრომლების აქტიურმა მუშაობამ, მედიის აქტიურმა ჩართულობამ ამ საკითხში და შესაბამისად მე მინდა გითხრათ, რომ საოცარი სრულიად გადამეტების გარეშე ვთქვათ, საოცარი პროგრესი გვაქვს ამ ბოლო 5 წლის მანძილზე სტატისტიკის გათვალისწინებით. მაგალითად, წელს მხოლოდ 5000-მდე შემთხვევა 5000-მდე დანადგარია ჩახსნილი, რომელიც საფრთხეს უქმნიდა ჩვენი მომხმარებლების, ჩვენი აბონენტების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას და არა მარტო მათი, არამედ სამეზობლოსი. შესაძლებლად რო ვთქვათ, მაგალითად 2019 წელს 64000 დანადგარი იყო ჩახსნილი. უკვე გამოდის ციფრები და რომ 64000 სიცოცხლისთვის საფრთხის შემცველი დანადგარი ჩაიხსნა 2019 წელს და შემდგომაც 2020-21-22-ში პანდემიამ შეგვიშალა 2020-21 ცოტა ხელი და ეს სტატისტიკა არ იყო რეალური, იმიტომ რომ მიზეზების გამო გვიჭირდა ჩვენს ოჯახებში შესვლა და ასე შემდეგ, მაგრამ მაგიტომ მოვიყვანა ეს ციფრი 2019 წელს იყო 64000 და წელს არასრულ უკვე 10 თვეში არასრულ წელიწადში 5000-მდე დანადგარი არის ჩახსნილი. რა თქმა უნდა ჩვენი მიზანია რომ დავიდეთ ნულამდე. რა თქმა უნდა ეს ძალიან ისეთი ამბიციური გეგმაა, იქნება შემთხვევები, მაგრამ გვინდა რომ ჩამოვიდეთ ერთეულების შემთხვევებამდე. ბატონ გიორგი, რჩება თუ არა კომპანიის დაკვირვებით მაინც გამორჩეულად საშიში უბნები? დიახ, როგორც ასეთი და ეს სტატისტიკა რას აღრიცხავს? მე მოგახსენებთ წლევანდელი წლის სტატისტიკით 5000-მდე დანადგარი ჩაიხსნა. დიდი წილი ამ ჩახსნილი დანადგარების მოდიოდა. ჩვენ 25-ზე ვსაუბრობთ. 20-25-ში დიდი წილი ამ ჩახსნილი დანადგარების, რაც გამოიკვეთა ჩვენი მუშაობის და სტატისტიკის შედეგად, ეს არის ისანის სამგორის რაიონი, ჩამოთვლი პირდაპირ რაიონებს, ეს არის ნაძალადევი, ჩუღურეთი, სანზონა, თემქა, გლდანი, ასე ვთქვათ, პირველ ადგილზე გავიდა თბილისის მარცხენა სანაპირო, აღნიშნულ მარტივად რომ გაიგოს თქვენმა მაყურებელმა, ჩვენმა აბონენტებმა, მარცხენა სანაპიროზე გაცილებით დიდი რაოდენობით არის ბინებში დამონტაჟებული და ჩახსნილი შესაბამისად და აღმოჩენილი სიცოცხლისთვის საშიში დანადგარები, რომლებიც მე კიდევ ერთხელ ვისარგებლებ თქვენი ეთერი და კიდევ ერთხელ ვეთქვი თქვენს მაყურებელს, რომ როდესაც თქვენ მეზობელს სიცოცხლისთვის საშიში დანადგარი უდგას სახლში, ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ის მხოლოდ თავის თავს და თავის ოჯახის წევრებს უქმნის საფრთხეს. ის საფრთხეს უქმნის და არაერთი შემთხვევა ქონია მთლიან სამეზობლოს, ზედამეზობელს, ქვედამეზობელს და ასე შემდეგ. ამიტომ რა თქმა უნდა სოციალური პასუხისმგებლობაც მთავარია ჩვენ სამუშაოში. თუ გვერდში არ დაგვიდგა თითოეული აბონენტი და არ გაიაზრეს სწორად რა საფრთხეს ქმნიან თვითნებობით, თვითნებურად დაყენებული დანადგარებით, ისე მარტო ჩვენი და თქვენი მედიის მუშაობა წყალში გადაყრილია. ანუ დავით, სტატისტიკას და ანალიტიკურ ინფორმაციას შორის, რომელსაც თბილისი ენერჯი ავრცელებს, არის ერთი შემზარავი და თან გასახარი ფაქტიც, რომ 40 ტრაგიკული შემთხვევა იქნა თავიდან აცილებული. მე ვგულისხმობ გავაგრძელებ ბატონ გიორგი ლეფსვერიძის აზრს, როცა ერთმა კონკრეტულმა არასწორმა დანადგარმა ან გაუფრთხილებელმა შემთხვევამ არა მხოლოდ ერთი ბინის, არამედ მთლიანი დასახლების და კორპუსის
კატასტროფამდე და ტრაგედიამდე შეიძლება მიგვიყვანოს. 40-მდე ესეთი შემთხვევა. რას აღრიცხავს თქვენი სამსახური? პირველ რიგში მინდა რომ თქვენს ტელემაყურებელს მივესალმო, თქვენ მადლობა გითხრათ მოწვევისთვის. ძალიან საინტერესო სტატისტიკაა ეს 40 გადარჩენილი კორპუსი, ესე რომ ვთქვათ. უბრალოდ შევეცდები განმარტო რას მოიცავს, ანუ რისგან გადავარჩინეთ და რა იყო ხარვესი. აქ იგულისხმება, რომ ჩვენთან კომპანიაში შემოვიდა ზარი, სწრაფი რეაგირების სამსახურში, გაზის სუნით, ესე რომ ვთქვათ, და ადგილზე მისვლისას ვნახულობთ, რომ ერთ-ერთი ბინა არის დაგაზიანებული, ესე რომ ვთქვათ, გაზის მაღალი კონცენტრაცია. გაზის გაჟონვას ბინაში აქვს ადგილი. თუმცა ამის მიზეზი სხვადასხვა ხო შეიძლება იყოს, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ამ 40-დან უმეტესობა იყო დაუდევრად მოხმარება გაზის დანადგარის. აი მაგალითად, გაზქურის ღია მდგომარეობაში უყურადღებოც დატოვება. მე სახლიდან გასვლა და რაღაცა კერტს ამზადებდა, გადმოვიდა რაღაცა ხო და ჩაქვრა ცეცხლი, გაზმა დინება გააქცელა. ამასთან ერთად კიდე საინტერესოა, რომ უფრო მეტი რაოდენობა ძალიან ხშირი გვაქვს და ბოლო წლებში რატომღაც მომრავლდა, გაქირავებულია ბინა. ეს მოქირავნე მიდის ამ ბინიდან, რაღაცა ის ხელშეკრულების ვადა გაუვიდა და ბინის წასვლის დროს რაღაცა ის დანადგარი გასქურა თავისი მოტანილი რო იყო, მოხსნა და წაიღო. მაგრამ ეს დანადგარი რომ მოხსნა ეს ქსელი დატოვა ღია მდგომარეობაში. საიდანაც გაზმა დაიწყო გადინება და ბინაში დაგროვება. ზუსტად ეს 40 მისამართი ამას მოიცავს, აი უხეში დაუდევრობა, დარღვევები, თუმცა ჩვენი სწრაფი რეაგირების ჯგუფი რო დროულად მივიდა, მოახდინა ხარვეზის იდენტიფიცირება, შესაბამისად მიიღო ზომები გადაკეტა გაზი და კორპუსიც გადაურჩა აფეთქებას. დავით, თქვენზე უკეთესად არავინ ჩამოაყალიბებს CO საფრთხეებს. თლიანად ეს თემა, რომელზეც მათ შორის გიორგიც საუბრობდა შესავალში, არის ის მხუთავი აირი, რომელმაც გასულ წლებში არაერთი ტრაგიკული შემთხვევა ჩამოაყალიბა საზოგადოებაში. რასთან გვაქვს საქმე და რატო უნდა იყვნენ მომხმარებლები გაცილებით მეტად ფრთხილად და რა ფორმით? რა შეგიძლიათ თქვენ განმარტოთ? კი, შევეცდები განმარტება გავაკეთო, ჯერ რომ აი ეს CO რას ნიშნავს ზოგადად. CO არის გაზის არასრული ნამწვი. როცა გაზი სრულად დაწვას ვერ ახერხებს, ამ შემთხვევაში გაზი იწყებს არასრულ წვას, ვინაიდან ჟანგბადი არ ყოფნის და ამ დროს გამოიყოფა CO. CO-ს გამოყოფს ღია კამერიანი გაზის დანადგარი. თუ არის საცხოვრებელ ფართში დამონტაჟებული, ვინაიდან ბინაში ღია კამერიანი დანადგარის მონტაჟი ნიშნავს, რომ იქ ჟანგბადი არის შეზღუდული რაოდენობით და რაღაც ეტაპზე შესაძლებელია, რომ იქ ჟანგბადი გამოილიოს და დაიწყოს გაზმა არასრული წვა. ეს CO იმდენად მავნე ნივთიერებაა, რომ თუ 0.5% შეისუნთქავს ადამიანი მის გარდაცვალებას იწვევს 20-30 წუთში და თუ 1% შეისუნთქავს 1-დან 2 წუთში. ანუ თუ რეალურად დადგა იმის საფრთხე, რომ ბინაში CO გროვდება, ანუ გადარჩენის ალბათობა უკვე ნაკლებია. ალბათ ღმერთის ანაბარა თუ ვიღაცას გაუმართლებს, თორე თავარი არის მაქამდე არ უნდა მივიდეს საქმე და ეს რომ გამოვრიცხოთ, ღია კამერიანი ყველა ტიპის გაზის დანადგარი არ უნდა იყოს დამონტაჟებული საცხოვრებელ ფართში. კი ბატონო. ეს უნდა იყოს საცხოვრებელი ფართის გარეთ. კი ბატონო, სარკე სათავსო, აივანი, ეზო, ღია სივრცე ნებისმიერ ადგილს. ბატონო გიორგი, მე ვიხსენებ თქვენ მიმდინარე წლის გასული წლების ინტერვიუებსაც ამ სტუდიაში. რა შეიცვალა ამ კუთხით? თქვენ ბევრჯერ გისაუბრიათ იმ თემაზე, რაზეც დავითმა გაამახვილა ყურადღება, ეს ყოველთვის პირველი იყო, რომ გაიტანეთ ეს დანადგარები გარეთ, მაგრამ არაერთხელ გაგიმახვილებიათ ყურადღება პასუხისგებლობის გარდა და გონიერების გარდა მომხმარებლებისა, ისეთ დეტალებზე, როგორიც არის რეზინის მილები და სხვადასხვა ტექნიკური აღჭურვილობა, რომელიც ხშირ შემთხვევაში კუსტარული სახით იყო. დღეს რასთან გვაქვს საქმე და რა არის თქვენი გზავნილი, როგორც ტექნიკური მიმართულების ხელმძღვანელისა კომპანია? ამ წლების მანძილზე მე მინდა უთხრა თქვენ მაყურებელს, რომ გაზით გამოწვეული უბედური შემთხვევები იყოფა ორ ნაწილად. ის, რაზეც ილაპარაკო ბატონმა დავითმა, ეს არის CO2 ინტოქსიკაცია, რაც იყო წინა წლების მანძილზე ჩვენი სენი, ასე ვთქვათ, ბჭყალებში და იყო ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ ღია წვის კამერიანი დანადგარები იყო მრავლად, მე თავში ვახსენე 63-64,000 დანადგარი ჩაიხსნა მხოლოდ 2019 წელს და სწორედ რომ ღია წვის კამერიანი დანადგარები იწვევდა CO2 ინტოქსიკაციას და გარდაცვალებას და მეორე ეს არის უყურადღებობა, საიდანაც გაზი გროვდება
და როდესაც გაზი გროვდება და პროვოცირების შემთხვევაში ხდება აფეთქება, რაზეც ვისაუბრეთ 40 გადარჩენილი კორპუსი. მე ვიდა გითხრათ, რომ იმ კითხვაზე თუ რა შეიცვალა, მნიშვნელოვნად არის შემცირებული, თითქმის მინიმუმამდე არის დასული CO2 ინტოქსიკაციის და ღია წვის კამერიანი დანადგარების რაოდენობა დღეს ჩვენს დედაქალაქში. მაგრამ საკმაო რაოდენობით არის უკვე გამოკვეთილი მეორე პრობლემა, ეს არის თვითნებურად, კუსტარულად, რაც თქვენ ახსენეთ გაზსადენის მონტაჟი. მე ვახსენე ადრეც და კიდევ ერთხელ გამეორდები, მეზობელმა იცის, ხშირად გაგიგიათ ალბათ იმან გამიკეთა, მოყვანილი ყავდა, კარგი ბიჭი იყო, ხელოსანია, ხო, ეს გასაგებენაზე მინდა აუხსნა ჩვენ, ეს არ არის. ეს არის გაზი, თამაში არ შეიძლება, ეს არის საფრთხის შემცველი აირი, რომელიც იწვევს ან მოწავლას, ან გარდაცვალებას, ამიტომ კუსტარულად გაკეთება გაზსადენის დანადგართან მიყვანა არის ყველანაირად აკრძალული, კიდევ ერთხელ გავაჟღერებ ამ ძალიან აუცილებელ მესიჯს თქვენი ეთერით. ამასთან ერთად ღია წვის კამერიანი დანადგარები უკვე მივედით იმ დონემდე, რომ თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რადიკალურად არის შემცირებული და ეს ძალიან კარგია, ესე იგი შედეგი გამოიღო ამ ჩვენმა მუშაობამ, მაგრამ ჯერჯერობით საკმაო რაოდენობა არის ზუსტად ის თვითნებურად და კუსტარულად დამონტაჟებული გაზსადენები, საიდანაც შეიძლება მოხდეს გაჟონვა და მეორე პროვოცირების შემთხვევაში ან შუქის ანთება იქნება ეს თუ ასათის ანთება, მოხდეს აფეთქება. ან დავით, რეზუმირებისას ჩვენი ინტერვიუსი რჩება ალბათ ნაწილი რეკომენდაციებისა, რომელსაც თბილისი ენერგიის სახელით გაავრცელებთ, რომელიც იმ ელემენტარულ უსაფრთხოებამდე და წესების დაცვამდე მიგვიყვანს, რომ მართლა თქვენი თქმის არ იყოს ღმერთის ანაბარა არ დავრჩეთ დაუდევრობის შემთხვევებში, რომელიც სამწუხაროდ კვლავ რჩება და გავიზიარებდი დიდი სიამოვნებით ბატონი გიორგი ლეფსვერიძის სურვილებს, რომ ნულამდე იყოს დასული შემთხვევები, მაგრამ ეს ტიპიურად სხვა ინფრასტრუქტურა არის და გამორიცხულია, რომ ჯვარწერია, რომ არ მოხდეს ეს შემთხვევები, მაგრამ ყველანი თხილად უნდა ვიყოთ. რა არის ის ძირითადი წესები მაინც, რაც უნდა იყოს დაცული? თქვენ ახსენეთ ერთ-ერთი და უმთავრესი დანადგარების და მოწყობილობის საცხოვრებელი ფართის გარეთ ყოფნა, მაგრამ არის კიდე გზავნილები, რომელსაც სამსახურის სახელით თქვენ გავრცელებთ. კი ბატონო, კიდევ არის გზავნილები, ზუსტად პრევენციული გზავნილი 40 გადარჩენილი კორპუსის ასეთი შემთხვევები ბევრი რო არ კონდეს. პირველი SMS-ი ჩვენგან ის არის, რომ ანთებული გაზის ხელსაწყოები, დანადგარები არ დატოვონ უყურადღებოთ. კონკრეტულად გაზის ქურები, ესე რომ ვთქვათ, ეს არის დიდი პრობლემა და კარგი იქნება თუ სახლიდან გასვლის წინ ონკანებს გადავკეტავთ, გაზის ონკანებს. თუ ამ ორ მიმართულებას დავიცავთ, აი ეს 40 სტატისტიკაში აქ 0 გვექნება უკვე, ეგეთი აღარ იქნება. თუ არ გადავიცავთ, მაშინ მომავალ წელსაც ალბათ გვეცოდინება მაგის გადარჩენილი კორპუსების სტატისტიკა. თუმცა პირველი მესიჯი შეიძლება ითქვას ეს არის, რომ არ დავტოვოთ გაზის დანადგარები უმეთვალყურეოდ. აქ ეხლა გათბობის ქვაბი რო ჩართული აქ მაგაზე არ გულისხმობთ, ის აივანზეა დამონტაჟებული და ის 24 საათის განმავლობაში მუშა მდგომარეობაშია, მაგრამ გაზქურას რო ვიყენებთ, გაზის ქურას რაღაცას ვამზადებთ ამ გაზის დანადგარზე, აქ უნდა ვიყოთ ყურადღებით და აუცილებლად სარკმელი უნდა კონდეს ღია, რომ გარედან იყოს ჰაერის შემოდინება და უყურადღებოდ არ უნდა კონდეს დატოვებული. კარგი და ბოლო კითხვა, ზამთრის სეზონთან დაკავშირებით სულ არის წინასწარი მოსამზადებელი სამუშაოები, რომელიც ამ ტექნიკური სამუშაოებიდან გამომდინარე ის იწვევს ცალკეული უბნების გათიშვას და შემდგომ ხელახალ ჩართვას. ამ კუთხით გვაქვს თუ არა რაიმე გზავნილი ბატონ გიორგი და რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე შევდივართ ზამთარში. შესაბამისად დაახლოებით უკვე დაიწყო ასე ვთქვათ მეტრაკლებად გათბობის სეზონი. რა თქმა უნდა ჩვენი პირველი ამოცანაა რომ მინიმუმამდე დავიყვანოთ ზამთრის პერიოდში, როდესაც ხალხს გასათბობად ჭირდება აღნიშნული გაზი, მინიმუმამდე დავიყვანოთ გაზის შეწყვეტა. შესაბამისად ეს არის პირველადი ამოცანა. ჩვენ უკვე ასე ვთქვათ მოვემზადეთ ზამთრისთვის ყველა ის სამუშაოები გავუწიეთ მაქსიმალურად, რაც უსაფრთხო და უწყვეტ გაზმომარაგებას უზრუნველყოფს ჩვენი თითოეული აბონენტის. შესაბამისად, ჩვენი გზავნილი არის ესეთი, რომ რა თქმა უნდა, დიდ ბოდის უხდით კიდევ უხდი მე კომპანიის სახელით ყველა იმ აბონენტს, რომელსაც ზამთრის მოსამზადებელი სამუშაოების გამო ჩვენ რამდენიმე საათი
მაქსიმუმ 24 საათი შეუზღუდეთ გაზის მიწოდება. მე მინდა კარგად გაიგო, რომ ეს მათთვის არის გაკეთებული, რომ შემდგომ უკვე ზამთარში უწყვეტი და უსაფრთხო გაზმომარაგებით ისარგებლონ და არ იყოს ხშირი წყვეტები. ეს ძალიან დიდ სირთულეებს იწვევს, ყველამ კარგად იცის ჩვენს მოქალაქეებში და ჩვენს აბონენტებში. მომზადებულები ვართ, მზად ვართ, რომ 24 საათი მომამარაგოთ ჩვენი თითოეული აბონენტი ბუნებრივი აირით და შესაბამისად მაქსიმალურად მუშაობთ, რომ არ მოხდეს უბედური შემთხვევები მათი გამოწვევა და ვიმსარგებლებთ თუ გვაქვს ერთი წუთი თქვენი ეთერით. მე მინდა შევახსენოთ თითოეულ ჩვენ აბონენტს გაზის სულის შეგრძნების შემთხვევაში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯი, რომ სახლში, ბინაში, ქუჩაში გარეკონ 114 24/7-ზე და ჩვენ მზად ვართ 15-დან 30 წუთი მაქსიმუმ რომ მივიდეთ ადგილზე და მოვემსახუროთ. 114. 114. გიორგი ლეფშოიძე, თბილისი ენერგიის ტექნიკური დირექტორის მოადგილე და დავით ბალავაძე, თბილისი ენერგიის გასადენის მონიტორინგის სამსახურის უფროსი. მადლობა